შეხვედრამდე, შეხვედრამდე. გვირილები ძალიან მიყვარს. ვიცი. ამჯერად გამოვიცანი. იცი საიდან ვიცი? ისინი შენ გვენენ. როგორც კი ისინი დავინახე, მაშინვე შენზე ვიფიქრე. გვირილები გზის ნაპირებზე და ქუჩებზე იზრდება. ისინი სუფთა და უმციკლოები არიან, უბრალო და ლამაზები. აბსოლუტურად თეთრები. როგორც შენ. საიმედოები. მოდი მოვილაპარაკოთ, ამიერიდან აღარ ვიტყუებით. კარგი, მოდი. კარგი, თავიდან დავიწყებ. მე ფელიზი ვარ. ერთი შეხედეთ, დაიწყო. დედაჩვენმა 3-4 წლის წინ სამუდამოდ მიგვატოვა. ახლა ის აღარ არის. საკუთარ ოჯახს ვზრუნავ. სამ სამსახურში ერთდროულად მუშაობ. აი ასე, შენ? მე ბარიში ვარ. მშობლები არ მყავს, გარდაიცვალნენ. ლიცეუმი დავამთავრე. ერთ რესტორანში მანქანებს ვაყენებ, მაგრამ სამსახური დავკარგე. ახლა ისევ ვეძებ. შენთან შეხვედრის მერე გასაუბრებაზე წასვლას ვაპირებდი. საკმარისია? საკმარისია. მოვილაპარაკეთ, ასეა? კარგი. თუ შევრიგდით, შეგვიძლია ვივახშმოთ. ბავშვები სახლში მამასთან არიან, მათზე ვნერვიულობ. დიდხანს ვერ გავჩერდები. დიდხანს არ იქნება. კარგი. აქვე კარგი კაფეა, გემრიელ ტოსტებს აკეთებენ. შეგვიძლია იქ წავიდეთ. წავიდეთ. აქ რას აკეთებს? ეს ქურდი ჯენქია. ველის საქმეები როგორ გაქვს? კარგად, შენ როგორ ხარ? კარგ ხასიათზე ხარ. მადლობა. დამოდი ფელის. ბარის საქმეები როგორ გაქვს? არ მესალმები? ერთმანეთს საიდან იცნობთ? როგორ არის ე? მე და ბარიში ერთ სამსახურში მუშაობთ. პარტნიორებიც კი ვართ. ასე არ არის ბარიში? ბარიშ. ჯენქი ხარ ასეა? ჯენქი. ო, ეს ის ჯენქია. დამნაშავე ვარ, სულ დამავიწყდა. რესტორნის სადგომზე კოლეგები ვიყავით. მანქანებს ისიც აყენებდა, მაგრამ ჩემზე ადრე წამოვიდა, ასე არ არის? მაშინვე ვერ გაგიხსენე. საქმეები როგორ გაქვს? კარგად, შენ? როგორ უნდა იყოს? ერთმანეთს თქვენ საიდან იცნობთ? ერთ რაიონში ვცხოვრობდით. შეიძლება ითქვას მეზობლები ვართ. რას ამბობ? რა დამთხვევაა? კარგი, წავიდეთ. შევხვდებით, შევხვდებით. თავს გეუფრთხილდი. კარგი, დროებით ველის. წამოდი. ის ქურდია. მართლა? რა თქმა უნდა, ყველაფერი გავაკეთე, რომ ჰიკმათს და რაჰმათს მასთან არ ემეგობრა. შენც ნუ შეხვდები. საერთოდ არ ვიცოდი. არ ველოდი. ესე იგი ქურდია. იცი, ეტყობა რესტორანში მანქანებთან ტყუილად არ მუშაობს. ალბათ იქ მანქანებს იპარავდა. ავტომობილების ქურდია? რა თქმა უნდა. არა მზადა ღმერთო. ასე რომ წავიდეთ, ტოსტები ვჭამოთ. ხვალ დილით ლამაზ კაბას ვიყიდით. ქორწილზე ჩაიცმე. ვიყიდით, დედიკო. რადგან სასწრაფო ქორწილს გადაიხდით, საქორწილო კაბის შეკერვა არ მოესწრება. ვერ მოასწრებთ. ოჩახ ტუფან, როგორც ეზოს ნამდვილმა კატამ თაგვი ეგრევე დაიჭირე. მადლობა დედიკო. დედას ნუ მეძახი. მოიცა გულს ნუ გაიტეხ, გეხუმრე, უმრობა იყო. უკვე დედა შენი ვარ. მოდი ჩემთან, ხელზე მაკოცე. გაკოცებ. დედიკო. ჩემო ლომო, ჩემო სიძე. თულაი, ერთი აქეთ მოდი. სად? ოთახში, პერანგს ვერ ყვავილობ, მოდი დამეხმარე. პერანგს შეეშვი. ჩემო სიცოცხლე ვარ, შეგიძლია მოხვიდე. მოხვდები, რატომ ქოქავ? მე ხომ ცოლიანი ვარ. ცოლად როგორ მოგიყვანო? როცა გაიყრები ხომ დაგვორწინდებით? კარგი, მაშინ ყველაფერი მოუყვეთ ღმერთო. კარგად მეპყრობა, სიძეს მეძახის. ჩვენ კი ტყუილი რეგისტრატორი ვიპოვოთ. რაო? ასე დედასაც დავაწყნარებთ და ფულსაც ავიღებთ, რომელიც მამამ დამიტოვა. ღმერთო, სად ვიპოვოთ? ეს კი შენ მოიფიქრე. გათხოვილი მე არ ვარ. პროგრამა უკვე დაიწყო? ხო, დაიწყო. აბა, მოუსვენრებო, როგორ ხართ? კარგად. დეიკო არ არის? არა. და მამა სად არის? მიდი გაიშალეთ, რას უყურებთ? დოკუმენტურ ფილმს. რაზეა? ლომებზე. ერთმა ძულომმა ახლა ხანს გააჩინა. მერე? ლეპზე ზრუნავდა, აჭმევდა, გაზარდა, იცავდა. კარგი. ზუსტად ჩვენსავით. მოусვენრებო, ნახეთ. დაიკო თქვენზე ყოველთვის ზრუნავს. იქ მეტი ერთი წამითაც არ გტოვებთ, ასე არ არის? ასეთ შემთხვევაში ჩვენც ლომები ვართ. ლომები. აბა გაიმეორე. აი შეხედეთ, კიდევ ერთი ლომი მოვიდა. რას აკეთებ? და არ არის? არა. და მამაც წავიდა. მიიწიეთ, მაშინ მათ ჩამოვჯდები. მოდი აქ. ყველა ერთად დავსდეთ. ხო? შევხვდებით? ხო. შენ კაფეში წავიდეთ? არა. აბა რა შეჭამ? ვერსად ვერ წავალ, ბავშვებს მარტოებს ვერ დავტოვებ. ხო, სურია. მაშინ შენთან მოვალ. სადაც არ უნდა იყო მოვალ. მაშინ კარგი. შევხვდებით. შევხვდებით. ღამე მშვიდობის. შენც ასევე. ფარხში ხარ? დამელოდე, მოდივარ. ეს რა გჭირთ? სახლში მოვედი, აქ ისხდნენ, ხასიათები იყვნენ. მამა წავიდა და ამიტომაც ცუდად არიან. მოვიდა. ჩვენი განაწესი დაარღვია და ისე წავიდა. ქერას. ფიკო. მოდი დაიკო. ფეკო, რაჰმეტი აყვირდება. მოდი ფეკო, დასაძინებლად წავიდეთ. ადი კი პრინცესა. მიდით საწოლებში. ძილინებისა. რას აკეთებ, რას გინდა რომ მიაღწიო? ბარიშ მისმინე? არ მოგისმენ. გოგოს თვალს რატომ უკრავ, რა გინდა? ბარიშ, ამ საქმეს არ მიატოვებ. რაო, გაიმეორე? ასე ამ საქმეს ვერ მიატოვებ, ფული მჭირდება. მივატოვებ ჯენ, უკვე მივატოვე. დღეს საქმე მქონდა და მას ვაუქმე. ჩემს გარეშე როგორ გააკეთებ, ამასაც ვნახავთ. ყველაფერს ფელის მოუყვები. მე მუხრები? გადი აქედან. მიდი, წინ, კარი იქ არის. ბარეში მანქანებს იტაცებდა, მიდი უთხარი. მაგრამ რაც შენ გაგისმო, ჩამოშორდა, მზად არის ყველაფერი მიატოვოს. მიდი. მიდი. მისმინე, რა ნივთებიც არ უნდა გქონდეს. ყველა ძონძი მოაგროვე და აქედან დაახვიე. ყველაფერი გასაგებია? ფარეხსაც ხურავ. მე მუქრება, ბიჭი. მისმინე. ალი. დაიკო ვიძინებ. მეც. რატომ? ერთი წუთი აქ მოდით. დავსხდეთ. მოდით გულღიად და ვილაპარაკოთ. საინტერესოა. მიდი. რაშია საქმე? დიდი ხანია არ გვილაპარაკია. ყურადღებას ვერ გაქცევდით. მოყევით საქმეები როგორ მიდის? გიყვებით. გიყვებით. ჰიკმეთ. დაიწყე, მიდი. მე დავიწყო? გთხოვთ. ნუ, სკოლიდან სამსახურში მივდივარ. სამსახურიდან მაშინვე სახლში. ყველაფერი კარგად არის? ნორმალურად. კარგი. შენ? ჩემი მდგომარეობა გასაგებია. სკოლაში დავდივარ. სახელმძღვანელოები მაქვს. ნუ, ყველაფერი ნორმალურად არის. ანუ ყველაფერი ნორმალურად. ხო, ნორმალურად. შარში არ გახვეულ ხართ? არა და რა შარში. კარგი. მას რატომ არ იკრიჭავთ? სკოლაში არ გეჭყუბებიან? არც ისეთი გრძელია. არა. ადრე ადამიანებს სახეში და ხელებში ურტყამდნენ. ახლა რა არის? თავზე ამას დავადებ, კარგი? ძილინებისა. ძილინებისა. რაჰმეთ. რა. თუ გაიგო რომ გამოცდაზე სხვისი პასპორტით შეხვედი, ნამდვილად მოგკლავს. თუ გაიგო რომ ასე მისცოლი შეგიყვარდა, არაფერი არ იქნება, ასეა? როგორც სულელები, ისე მიგვატოვა. მაგრამ ამას არ შევარჩენ. აი ნახავ. ნახავ. რას ვიზამთ? ძალა ნეთებს მოვაგროვებ. მიდი მოვაგროვე. ძმაო, რა ხდება? მშვიდად. ჩუმად. ხელები მაღლა. კარგი. უკანა ოთახში. რა ხდება? შეტყობინება მოვიდა. რისი შეტყობინება? შენ რა გაგზენი? ავტომობილის გატაცების შესახებ. მეგობარო, ჩვენ ამასთან რა კავშირი გვაქვს? იქნებ შეცდი. პოლიციაში მოყვები. სად იყურები? წამოდი. სანამ მოვლენები დიდ მასშტაბზე არ გაიზარდა, პრობლემის არსი მითხარი. გეფიცები ძმაო, ეს საქმე მივატოვე. გაკითხვაზე ასე არ მოგექცევიან, არ გიცნობენ. ერთად გავიზარდეთ. ფიცო, არ ვიბარავ. მექანიკოსი ვარ. ამ საქმესთან მე არანაირი კავშირი არ მაქვს. მისმინე ძმაო, ალბათ ცუდად აგიხსენი. შეტყობინება სერიოზული ადგილი აქვს, გაიგე? შეიძლება დიდი ხნით ჩაჯდე. მიდი მომიყევი ამ საქმის უკან ვინ დგას. შენ კი სიკეთეს გაგიკეთებ. გაკითხვაზე ჩემი უფროსი ასე არ მოგეპყრობა, როგორც მე. ძმაო, ამასთან კავშირში არ ვარ. კარგი ძვირფასო, თავად იცი. წარმატებები. ძმაო, ჩემი დახმარება გინდა? ჩვენი იზი იპოვე. რაღაცას ვიტყვი. ამ საკითხს მხოლოდ ის მოაგვარებს. მერე კი ყველაფერს მოგიყვები, რასაც გინდა. ყველაფერს. ბატონო ფიქრი, ბატონო ფიქრი, ქალბატონო შეიმა. რაღაცას გკითხავთ. მკითხე, ჩემი მკურნალობა როდის მორჩება? რომელი მკურნალობა? ქუჩაში გასვლის აკრძალვის მოხსნის მკურნალობა როდის მორჩება? ეს? უწრფელად რომ გითხრათ, ასეთ შემთხვევებში აჩქარება არ შეიძლება. ქალბატონო შეიმა. სიდინჯეა საჭირო. მეჟდის შაბათს სკოლაში მშობელთა კრება აქვს. ვიფიქრე წასვლას შევძლებდი. არა, არ შეიძლება. ბატონო ფიქრი, ქალბატონო შეიმა. იქნებ თქვენ წასულიყავით სად? კრებაზე, ჩემს წარმომადგენლად. ქალბატონო შეიმა, რა კრება? სკოლის გვერდითაც კი არ გამევლია, რა კრება? ამბობთ სკოლას და გული მერევა. ყელში გამეჩხირა. Yediklerim kursağıma dizildi. ბატონო ფიქრი, არაფერი გიჭამიეთ, დილიდან ლუდს სვამთ. Tamam ben კარგი, kaçıyorum. გავიქეცი. საღამოს შევხვდებით. ბატონო ფიქრი, მოიფიქრეთ. მე მიყურე. შენ გეუბნები. ჯერ ისევ უგონოდ არის. შეხედე, ეს ფეთრი მოგცა? ო, შეიძლება რომ შევიდა. ჩუმად. ძმაო, სახლში როგორ შევალთ? მოითმინე. მოკლედ 5 წუთი გაქვთ. მადლობელი ვარ ძმაო. სად ხართ? უკვე რომელი საათია? ჩვენზე არავინ ზრუნავს. არ ვიცოდი, ცოტა ხნის წინ გავიგე. ფულის წასაღებად ეგრევე მოდიხარ? როგორც კი გავიგე, მაშინვე მოვედი. მართლა ალისა იყვანეს? ო. ოღონდ ის სხვა ადგილას ყავთ. შემომხედე. ყველაფერი ბარის მოუყევი, ადვოკატი აიყვანოს. აქედან გამომიყვანოს. გრძელი ხელები აქვს, გამოსავალს აუცილებლად იპოვის. კარგი. მოიწიე. თუ გეტყვის რომ ჩემთვის სულ ერთიაო, ჩემგან მოკითხვა გადაეცი და უთხარი. თუ ჯენკი დაიწვა, მაშინ ყველა დაიწვება. თუ ჯენკი დაიწვება, მაშინ პირველ რიგში ბარში დაიწვება. გაიგე? გავიგე. მისმინე დედა და ცოლის რომ იყოს, არ დავინდობ. არავის გავითვალისწინებ. ყველაფერი მოუყევი, კარგი? კარგი ძმაო. კაპიტანო, უკვე ვილაპარაკეთ. კარგი, გადი. დაკითხვაზე მიდიხარ. მიდი იქ და ვილაპარაკებთ. აქ გაჩერდი. დილიდან რა? მიდით, გეყოფათ. ჰიკმეტ, გაიქეცი. მაგიჟარი. და რაღაცას გეტყვი. ხვალ კრებაა. თქვენს დედა ან მამა მოვიდესო აუცილებლად. მამას უთხარი, ის მოვა. როდის უთხარი? გუშინ. არ მოვა? კარგი, სკოლაში წადი, მერე ვილაპარაკოთ. ერთი კაცს შეხედე. მთელი 50 ბავშვი გაუგეთებია. არც ფიქრობს როგორ იზრდებიან. მხოლოდ დააყრევინებს და ეგ არის. მოდი ეს საქმე გადავწყვიტოთ. გამარჯობა. გამარჯობა. გაწუხებთ, მაგრამ ფექრის რაღაც აქვს მოსაცემი და დაავიწყდა. მამა აქ არ ცხოვრობს. მამა შენი აქ თუ არ ცხოვრობს, მაშინ ტელეფონი აიღე და დაურეგე. ლალე მოგვიტანოს 20,000 ლირა. 20,000? ო, 20,000. ფული ან მანქანა მოგვიყვანოს. შემდეგში ასეთი მშვიდები აღარ ვიქნებით. სანაცვლოდ მთელი კვირის უფასო ლუდს ვითხოვ. როგორ? სანაცვლოდ მთელი კვირის უფასო ლუდს ვითხოვ მეთქი. ჯერ არაფერი მithქვამს. საიდან მივხვდი რომ რაღაცის კითხვას ვაპირებდი? შესამჩნევია. მართლა? ასეა ძმაო, მე და თულაი ქორწინდებით. მართლა? სპეციალურად არა. მაშინ კარგია. ქორწინების ყალბი რეგისტრატორი გჭირდება. მოვა წარმოდგენას გამართავს თითქოს ხელი მოვაწერეთ. მერე კი წავა. მოკლედ აი ასეა. კარგი ჩემო სულო, ეს საქმე ჩემზეა, მოვაგვარებ. დარწმუნებული ხარ არ გაგვწირავ? ეს საქმე ჩემზეა. ლუდზე მითხარი. კარგი. საერთოდ არ გაინტერესებს რისთვის არის ეს ფიქტიური ქორწინება? არა. რა ჩაიდინე? ქალბატონო, აქ ქალების შემოსვლა არ შეიძლება, როგორ არ გსვენიათ. ქუჩაში გადი. სახლში ორი კაცი მოვიდა. თქვენ ამ ფული ან მანქანაო. ეს რას ნიშნავს? რას აკეთებ? აქ არიან? ვინ არიან? შვილო ადგილობრივები არ არიან. ეს ხალხის შემთხვევით გავიცანი. ერთად საერთო საქმის გაკეთებას ვაპირებდით. ფულის ჩადება. ტაქსისტებად მუშაობას ვაპირებდით. მერე? მერე ტაქსით გავედი. პოლიცია გამომეკიდა. მე პანიკაში შევარდი. გადავწყვიტე რომ დამეჭერდნენ. ჩემი პენსია დაიკარგებოდა. მანქანა დავაყენე და გავიქეცი. გეფიცები გაყიდა. რა გაყიდვა? მაშინ ფული სად არის? ჩემს სახლთან მაფიოზები ვერ ივლიან. ამ საქმეს ახლავე მოვაგვარებ. შვილო, ამას როგორ გავაკეთებ? იქნებ ერთი კვირით ბიძიასთან წავიდე. გაქცევა არ შეგიძლია. დარჩები და ამ საქმეს მოვაგვარებ. ამასთან ხვალ ფიქმაც მშობელთა კრება აქვს, უნდა წახვიდე. რა კრება? ბავშვს შეპირდი, მასზე ისედაც ჩივიან. ის ხომ ბიჭია, ან ეხულიგნებს, ან ეჩხუბებს. ფიქმეტი არ ხულიგნობს. ბავშვს სკოლიდან გააგდებენ. დირექტორს შენი ნახვა უნდა. გააგდებენ? წადი და დაელაპარაკე. ღმერთო ჩემო, რით ვერ აგიხსენი? შენ გეძახიან და არა მე. შემეშვით უკვე, შემეშვით. ღმერთმა დაგსაჯოს. მოდი ტუფან, ლუდი მომიტანე. ისევ ლუდზე ლაპარაკობს. მამიკო. ფიქრი. ღმერთო ჩემო, აბა გაჩერდი, გაჩერდი. გაჩერდი მეთქი. ღმერთმა დაგსაჯოთ. ისევ გაიქცა. ფიქრი. ბოლო ჯერ ილოცე. ამჯერად ნამდვილად მოკლავ. ქალბატონო შეიმა, ქალბატონო შეიმა. პოლიციის გამო ვერ შემოვალ. მეჟდი სკოლაშია. დაწყნარდით ქალბატონო, დაწყნარდით. სახლში ვერაფერს გიზავენ. მე აქ ვარ. წამოდი. ჰაშმი სახლთან მოვიდა. არა, არა, არ მოსულა. გავიგონო როგორ გემუქრებოდათ. აქ რას აკეთებ? როგორ თუ რას ვაკეთებ? დღეს შეხვედრას ვაპირებდით. იქ ვარ, სადაც შენ. მოპატიე, დავიბენი. ეს რა მანქანაა? ეს? მეგობარს გამოვართვი. რატომ დაიბენი? მიდი მოყევი. მამას ფიქმეტის მშობელთა კრებაზე ეძახიან. მერე? ის კი არ მიდის, აღარ შემიძლია. თუ გინდა მე წავალ. რა იყო? არ შეიძლება. რატომ? ახალგაზრდა ხარ. ასეთ ასაკში მამები არ ხდებიან? როგორც ყველა მამა საკუთარ პრობლემებზე ვილაპარაკე, რომ ძალიან ბევრს მუშაობ, მასწავლებლებს ვერ ხვდები. არა, მოვაგვარებ. ძმაო, სალამი. გაუმარჯოს. თუ თავისუფალი ხარ, იქნებ ვილაპარაკოთ. დახმარებაზე მოხვედი არა? კარგი, დამელოდე, მალე მოვალ. რაშია საქმე? არა, არაფერში. კარგი. თუ ლაისთან ვაპირებდი წასვლას, თქვენ დაილაპარაკეთ. კარგი. შევხვდებით. შევხვდებით. მოდი აქ. მოდი აქ. შენ და ჯენკს რა გითხარით? ჩემს წინაშე რატომ დგახართ? საქმე ამაში არ არის. აბა რა იყო? ძმაო, არ იცი? რა არ ვიცი? პოლიციამ სახელოსნო აღმოაჩინა რა? კარგი რა ძმაო. ჯენკი და ალი პოლიციაში წაიყვანეს. ძმაო, ეს ძალიან ცუდია. ძმაო, ჯენკმა შემოგითვალა. აქედან უნდა გამომათრიოო. ამბობს, რომ ძალიან გრძელი ხელები გაქვს. ძმაო, კიდევ რაღაც დამაბარა. არ გაბრაზდე. მე უბრალოდ ელჩი ვარ. რა. თუ ის დაიწვება, მაშინ შენც დაიწვები. მოდი წავედით. არ წახვიდეთ, ერთი წუთი იყავით. რა შეესაქმე? დედა შენი სად არის? ხელის მოწერისთვის კაბის სასარჩევად. არა ხელის მოწერა. ფიქტიურ ქორწინებას ვაპირებთ. ტუფანთან ფიქტიურად მოვაწერთ ხელს. ვალ კაფეში. შევუღლდებით. ვითომ? თუ ლაირას ლაპარაკობ, გაგიჟდი? ფელის, მამა ჩემმა ბევრი ფული დამიტოვა. ქორწილამდე ხელს ვერ მოვკიდებ. მიცვალებულმა ასეთი პირობა წამოაყენა. ხო და მეც ვამბობ, ფიქტიურ ქორწინებას გავაკეთებთ. ფულს ავიღებ. დედაც კმაყოფილი იქნება და ყველა გაჩუმდება. Dedikodu yapanların böyle bir çenesi kapansa fena mı olur? თულაი, ეს უკვე ზედმეტია. ვერ გავიგე, გააკეთე როგორც გინდა. საღამოს მოდით. ანუ როგორ ფიქტიური ქორწილის სტუმრებით? აბა? ჩემი მოწმე იქნები. ჩემს ყველაზე ბედნიერ დღეს მარტო დამტოვებ? არა. წამოდი ძამიკო, წავედით. სულ გაგიჟდით. კეთილი იყოს, ადვოკატს ვაცნობებ. არა, არ ღირს. კეთილი იყოს. თხოვ დაბრძანდით. გთხოვთ. ნახვის მოხარული ვარ. მან შასე, რამ შეგაწუხათ, დიდი ხანი აღარ შევხვედრილ ვართ. ბატონო ნიჟდეთ, რაღაცას გითხავთ. რა თქმა უნდა, რა არის? მიხედავ. ციხიდან ერთი კაცი უნდა გამოიყვანოთ. გელოდება. კარგად ხარ? რა იყო, რამე პრობლემაა? არაფერი, არა. მიდი მითხარი ძმაო. მიდი მაღაზიაში წავდი, თორე მიტირებ, თუ დააგვიანებ. მიდი, წადი. რახმეთ. რახმეთ. რატომ მიდიხარ? ხომ დაგვინახე? თქვი რა გინდა? ძმაო, რა შეასაქმე? რას იწელებენ? მე რა შენ გელაპარაკები? შენ რა? გაჩერდით, რას აკეთებთ? იპოვე ის, ვინც შენი მეგობარი ბიჭის მაგივრად გამოცდაზე წავა, მე არ წავალ. რას ბოდავ რა ბიჭი? თუ არ გინდოდა დრო რატომ წამართვი? ხვალ გამოცდა სად უნდა ვიპოვო? კაცურად მოიქეცი, თვითონ წადი. რას ბოდავ? წადი გაისეირნე. ჯგუფს ნუ დაიწყებ. წადი, წადი. დაგერხევა. ასიმ არ წაიღო. თქო, ამდენი ვალი გვაქვს, ხალხს რა ვუთხრა? Diyeceğim o kadar alacaklı ya. ის რა, ნუ წელა. ფული სულ ეს არის? დანარჩენი სად არის? Yok ki Ar gerisi არის. hepsi. ეს მომეცი. ასიმ არ შეიძლება დედასგან დამრჩა, ხომ იცი? მომეცი მეთქი. მერე უკან გამოვესყიდით. ასიმ გემუდარები. მომეცი მეთქი. ძმაო ასიმ. აგინე ძმაო ასიმ, ძმაო ასიმ. საწყობში წადი, საქონელი გამოიტანე. იდიოტი. მომეცი თუ შეიძლება. ისედაც ყველა სამკაული გამიყიდი, არაფერი მithქვამს, მაგრამ ეს დედა ჩემისგან არის სამახსოვროდ. მე მიფურთხებია. ჭირდება მეთქი არ გესმის? კარგად ხარ? Gidecek satacak. იუველირ კაზიმს მეყიდის, ისედაც ყველაფერი გაყიდა. Zaten o kadar არაფერს ვეუბნებოდი. ეს დედა ჩემისგან დამრჩა. bir şey söylemedim. Ama o annemden kalan tek yadigar. ჯემილ, ჯენკის ადვოკატი მოვიდა, რომელიც ღამე ავიყვანეთ. დღემშვიდობისა. ჯენკ თუნას ადვოკატი ვარ, მეჟდიკ ჩილეკი. მისი ნახვა შემიძლია? ხუთი წუთი გაქვთ. კარგი. მეჟდით ჩელიკი ვარ, შენი ადვოკატი. იმ კითხვებზე მივასუხე, რომლებსაც დაგისვამ, დრო არ არის. კარგი. როცა პოლიციას თავს დაგესხათ, მანქანები იყო? ნომრიანი ძრავები. დაშლილი მანქანების ნაწილები არ გრჩება. თუ საღამოს მოაქვთ, დილიდან მევყიდით. რამე პირადი ნივთები ხომ არ იყო? არა მგონია. მხოლოდ ხელსაწყოები. შენობა იჯარით, როდის აიღეთ? უკვე წელიწადზე მეტია. იჯარა მე ავიღებ, ბარში იხდიდა. გასაგებია. აბა, გასვლა შემიძლია? ნახოთ, ამ საქმის მოგვარებას ვცდილობ. კი, მაგრამ ნუ ვცდილობ, მოაგვარე. აქ ვერ დარჩები. ბატონ ბარის გადაეცი, გააკეთოს რაც უნდა, მაგრამ აქედან გამიყვანოს, თორემ კარგი დღეები არ ელის. გადავსცემ. რაც შემიძლია, ყველაფერს გავაკეთებ, არ იღელო. შეგატყობინებ. არ ვღელავ ადვოკატო. ეს თქვენ იღელვეთ. ქალბატონო შეიმა, იქ არავინ არ არის. სანამ მე აქ ვარ, ჰაშმი ვერაფერს ვერ იზამს. დიდი მადლობა ბატონო ფიქრი. რას ამბობთ? რა თქმა უნდა არაფრის. მინდოდა მეკითხა რას დალევდით, მაგრამ უკვე ისედაც იცით, ხომ ასეა? ლუცს დაგისხამთ. ბატონო ფიქრი, იქნებ დავიწყოთ. რა? სანამ მეჟდი სკოლაშია, მეგობრებთან სეირნობს. სანამ სახლში არავინაა, ყველა პირობა შესაფერისია. ფიქრობ, რომ დაგვეწყო. რა დაგვეწყო ქალბატონო შეიმა? ვერ ვხვდები. ძმაო კაზიმ, წარმატებული სამუშაო. მადლობა ჰიკმეტ, კეთილი იყოს. რა ხდება? ძმაო, რაღაცას გითხავ. კითხე. დღეს ძმა ასიმმა კოლიე მოგიტანა? მოიტანა. ოქროსია, რა იყო? მინდა რომ ვნახო. ერთი წამით. ო, ეს რა ღერს? რა ხდება? გოგონა გაიჩინა? ო, რაღაც მაგ დაგვარი ძმაო. და ქალს მინდა უყიდო. შენთვის 300 იქნება. 300? ძმაო, ცოტა უფრო იაფად არ შეიძლება? იაფად არ შეიძლება. კარგი. არ გაყიდო. ორ დღეში ვიყიდი. კარგი? კარგი, ასე იყოს. მადლობა ძმაო, წარმატებული სამუშაო. მადლობა. წარმოიდგინეთ, რასაც გეუბნებით. ნელ-ნელა, ნელ-ნელა ვდგებით. ნელა, ნელა. წარმოიდგინეთ, რომ დგახართ, ქალბატონო შეიმა. წარმოვიდგინა? მშვიდად ისუნთქეთ. ფრთხილად ავდგებით და კართან მიდივართ. მივდივართ. და ახლა კარების საკეთს ხელს ვკიდებთ. რა საკეთს? საკეთს ვკიდებთ. კიდევთ. კარს ფრთხილად ვაღებთ. სახელურს ფრთხილად ვწევთ. კარს ვაღებთ. ქალბატონო შეიმა. კარის სახელურს ქვემოთ ფრთხილად ვწევთ და კარს ვაღებთ. კარგი, გავაღე. ახლა კი პირველ ნაბიჯს გადავდგავთ. არა, პირველ ნაბიჯს გადავდგავთ. მარჯვენა ფეხით. არ შემიძლია. ქალბატონო შეიმა, პირველი ნაბიჯი გააკეთეთ. გავაკეთე. ახლა მარცხენა ფეხით მარცხენათი? ვდგავთ და მივდივართ სადაც გვინდა. ქუჩაში ვარ. პიცა, ქუჩაში ვარ. ქუჩაში ვარ. მოყვირით. ქუჩაში ვარ. კარგი, კარგი, ნუყვირით, ნუყვირით, ჩუმად. ნუყვირით. დაწყნარდით, ნუყვირი ხართ. არა, არა, ასე ნუ აკეთებთ, დაწყნარდით. ნუ აკეთებთ ასე. ძალიან ვთქვათ, ასე ნუ აკეთებთ. დაწყნარდი. არ შემიძლია. გასვლა არ შემიძლია. არ შემიძლია. გთხოვთ, წადით ბატონო ფიქრი. სად? მეჟდის კრებაზე. ძალიან გთხოვთ, წადით. არა, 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 მასწავლებლების მაშინია. როგორც თქვენ გეშინიათ ქუჩაში გასვლის. ამის მიმართ პატივისცემა გამოხადეთ, ძალიან გთხოვთ. ძმაო, ვახშმის დროა დაჯექი. ფიქო. მოდიქი. კეთილი იყოს. მადლობა. რა იყო დღეს ასე დროს მოხვედი? ადრე დავკეტეთ. ფიქრი, მოდი ძმაო. არ შევჭამ. რას ნიშნავს არ შეჭამ? მოდი დაჯექი. ასე იმიტომ აკეთებ, რომ მამა კრებაზე არ მოდის? მოვა დაიკო, შენ პირდა. ძამიკო, მე წამოვალ, ყველაფერს მოვაგვარებთ. გეუბნები მოვა, შენ არ მინდიხარ. მე ის მინდა. ასეთ ადგილებში არ დადის. ძმაო, არ მოვა. რადგან გეუბნები, ესე იგი ვიცი. ფიკო. ფიკო. მოდი დავილაპარაკოთ. ფიკო. შეეშვი რა. შეეშვი მეთქი. შეეშვი, შეეშვი. ეს რა სიჯიუტია? ამაში რა მე ვარ დამნაშავე? სკოლაში სკანდალი შენ მოაწყვე. მამას კრებაზე მოსვლა არ უნდა. მე რაში ვარ დამნაშავე? მასწავლებელს შევბირდი რომ მოვიდოდა. შენ კი ამბობ რომ მამა არ მოვა. სკოლიდან გამაგდებენ. მე რა გამაგდონ? ყველაფერს იმიტომ ვაკეთებ, რომ გამაგდონ. ეს რას ნიშნავს? არ სწავლობ? როგორმე ვიცხოვრებ. კარგი და როგორ? არ ვიცი, როგორმე. Abi ძმაო, bırak. თვითონ გადაწყვიტან, ყურადღებას ნუ მიაქცევ. Fikret, ფიქმეთ, benim ნუ sinirimi მაცობებ. bozma. Abuk subuk სისულელეს ნუ ამბობ. შენ კი ჩემ საქმეებში ნუ ერევი. რას ნიშნავს ნუ ვერევი? რა განსხვავება? არც დედა, არც მამა არ მყავს. ობოლი ვარ, ვერ ხედავ? არავინ არ არის. მე აქ არავის არ ვჭირდები. ამიტომ ჩემ საქმეებში ნუ ერევი. Ya sen benim შენ ხომ kardeşimsin. ჩემი ძმა ხარ. Canımsın. ჩემი სული Ne demek ხარ. karışma? Öyle kafana göre როგორ არ hareket ჩავერევი, edemezsin sen. ასე ვერ მოიქცევი. Hem ne demek kimse რას yok ya, ნიშნავს ben არავინ buradayım. არ არის? Ben buradayım. მე var. Gitmeyeceğim hiçbir yere. არსად არ წავალ. Duydun mu? გაიგე? O okul okunacak. სკოლის გაკვეთილებს O dersler ისწავლი, ფიქმეთ. çalışılacak Fikret. Sen harcamayacaksın. უსაქმური არ იქნები. Ben burada olduğum სანამ sürece აქ ვარ უსაქმური არ იქნები. harcamayacaksın. Duydun mu? გაიგე? Geleceğim ben სკოლაში წავალ და ყველაფერს მოვაგვარებ. Konuşacağız. და ვილაპარაკებთ და გადავწყვეტთ. Boş ver baba. მამა დაივიწყე. Hadi gel makarna. წამოდი მაკარონები გაცივდება. Hadi. წამოდი. Bırak. დატოვე. Onu bırak. დატოვე. Seni kasaba ყასაბად უნდა იმუშაო? როგორ არის საქმეები? Geldin. კეთილი იყოს. მადლობა. Sen iyi misin? კარგად ხარ? İyiyim iyiyim. კარგად ვარ. ყველაფერი კარგადაა. Tamam. კარგი. Size tatlı დესერტი მოვიტანე, აი ნახე. Masraf მართლა? etmeseydin. რატომ დაიხარჯე? ნუ სულელო. მართლა ყველაფერი რიგზეა? olduğuna emin misin? Dur bekle 2 dakika. ორი წუთი მოიცადე, მალე მოვა. კირას! კერას. კერას. მაცივარში შედგი. სანამ ვახშამს არ მორჩებით, ხელი არ ახლოთ, მალე მოვალ. Benim de biraz სუფთა hava almaya ხაერი უნდა ihtiyacım var. ჩავისუნთქო. Oturalım şöyle. წავიდეთ. აბა, მოყევი, რა შეასაქმე? Aynı şey. არაფერში, ყველაფერი იგივე. Aynı şeyden ანუ kastın მშობელთა კრება, რატომ აზვიადებ? Yani bu arada მე çok რა üzücü მოხდა bir şey მამა değil ჩემი yani. არ დადიოდა? Yani benim babam da gelmezdi veli toplantıdan. Hatta hiçbirine gelmedi. Ya normalde büyütülecek. რა თქმა უნდა, არ გავაზვიადებდი. Okuldan atacaklar ფიქმეთ Fikret. სკოლიდან რომ არ რიცხავდნენ. O fenaymış. ეს ცუდია. Öyle bir şey olursa ეს ben რომ tutamam მოხდეს, bir მის daha. შეკავებას ვეღარ შევძლებ. მათზე კონტროლს დავკარგავ. მშვიდად, მშვიდად. ძმაო, რა შეესაქმე? რა თქმა უნდა, ასეთი რამ არ მოხდება, დარწმუნებული ვარ. Nereden საიდან უნდა იცოდე? იმიტომ რომ შენ მისი და ხარ. Gel buraya. Yok bir şey. არც არაფერი ძმაო. Şimdi görün. დაგვინახავენ. Mahallesi. ვინმე თქვენი ქუჩიდან? Neyse ben gidiyorum. კარგი, მე წავალ. Dur da yine. მოიცადე ახლა ხანს მოხვედი. Benim hava almam სუფთა lazım. ხაერი ჩავისუნთქე, საკმარისია. კარგი, აღარ დავიჟინებ. ხვალ შემატყობინე. კარგი, შეგატყობინებ. რა უნდა მოუვიდეს? ფილის, ყველაფერი კარგად იქნება, კარგი? Tamam mı? ძმაო ჰასან. ჰიკმეტ მოხვედი? მოვედი ძმაო. რა კარგია. მაშინ მოხვედი, როცა ჩემი შვილი ავად გახდა. კარგი. იქამდე ვიმუშავებ, სანამ ის არ გამოვა. კარგი, როგორ შევთანხმდით? დღეორს გადაგიხდი, კარგი. ღამით იმუშავებ? სკოლაში გამოუძინებელი წახვალ? პრობლემა არ არის, ძმაო, როგორღაც გავუმკლავდები. კარგი. წინ საფარი შეიცვი და მუშაობას შეუდექი. Karanlığa çak bir kibrit ruhunu ver, ver ateşe. Omuzunda hayatın yükü, yüzünü dön, dön güneşe. Güneşe bir el ateş ettik, bilmedik kendimize inettik. Ayakkabımız yırtıktı ama dikenli yolları koşarak geçtik. Ah nerede bizdeki eski neşe? Bile bile daldık ateşe. Kimse tutmadı elimizden, her bela geldi peş peşe. Nerede bizdeki eski neşe? Bile bile daldık ateşe. Kimse tutmadı elimizden, her bela geldi peş peşe. Yanımda kalmadın mı? Öpüp koklamadın mı? Yanımda kalmadın, elimi tutmadın bu gece sen de. Yanımda kalmadın mı? Öpüp koklamadın mı? Yanımda kalmadın, elimi tutmadın bu gece sen de. Aa. Sen ne yapıyorsun? დილაუთანი აქ რას აკეთებ? Uyku tutmadı ვერ abla. ვიძინებ დაო. Ben de kalkayım ხო და dedim. ადგომა გადავწყვიტე. Ha iyi. კარგი. İyi otur sen. çay დაჯექი koyayım. ჩაის დავადგამ. Tamam. კარგი. Ya Hikmet. ჰიკმეტ, Fırına gidip bir საცხობში koşu გაიქეცი, ცხელი პური იყიდებ ჭამოთ. Olur abla. კარგი დაო. Ben de bir hava ცოტას almış olurum. გავისეირნებ. Cemil. შენთვის ახალი ამბები მოქვს, ჯემილ. ძმაო, რა შეა საქმე წინსვლა არის? იმ ჯენქსზე ცნობები გინდოდა, ხო? Evet. გამოვიკითხე და გავიგე. მოსავლე ყავს. კიდევ ვიღაც ბარისზე თქვეს. ბარიში? შველისის ნათესავი, რომელსაც შენ იცნობ. Evet, evet. კარგი და მერე Ben işte ondan მასთან ayarlıyorum ერთად ნახეს. bunları. Ne iş მათთან olur? რას აკეთებს? Neyse, sağ კარგი, olasın kardeşim. მადლობა ძმაო. ბარიში არა? დედიკო, ნუ ღარტირი. შეწუხებული ვარ შვილო. არ იდარდო, სამყაროს დასასრული ხომ არ არის? სულ რაღაც კრებაა. Alt tarafı benim. სულ რაღაც კრება? ამ კრებაზე მოსვლა მინდოდა. მინდოდა მომესმინა შენზე რას ფიქრობენ. Düşündüğünü. ვიცი, მაგრამ ასე აღელვება რა საჭიროა? ასე ნუ აკეთებ. აღარასდროს აღარ წავა? სანამ ჩემს ცხვირს და პირს ადგილებს არ შეუცვლის, არა, ეს არ წავა. ტუფანმა რა გააკეთა? გარეთ უნდა გავიდე და ქორწინების რეგისტრატორი ვიპოვო. ადექი. შიგნით შევიდეთ. ცოტა დაისვენე. თუ გენერალურ დასუფთავებას მოვაწყობ, უკეთესად გავხდები? Kalmaz. მოდი შიგნით წამოწეკი. წამოვწვევი. ამბებს მოგიტან. თუ გინდა შემიძლია ქუჩაში გაგიყვანო. ეგ როგორ მოხდება? ჩემს კრებაზე წადი. მე კი მამა ჩემისგან დაგიცავ. მართლა? ხო. დედასთან მიდი და უთხარი რომ წახვალ, რომ აღარ იდარდოს. რა თქმა უნდა. როგორც გინდა. როგორ? ჩემს დაცვას როგორ შეძლებ? ჩემს გარდა ამას ვერავინ გააკეთებს. ძვირფასო ხელბატონო შეიმა. შემომხედეთ. როცა სახლში დაბრუნდებით, ასეთივე სუფთები რომ იყო, ტანსაცმელი არ დასვაროთ. კარგი დაო, მაგრამ ყველა ერთად რატომ არ შეიძლება? იმიტომ რომ საჭიროა დაინახო, რომ სწორი და ერთიანი ოჯახი ვართ. სწორი? რა არის? Abla დაო, ben gelemem. წამოსვლა არ შემიძლია. ეს რას ნიშნავს? მაღაზია მე დამეტოვეს. ელში ამოვიდა იქ შენი მაღაზია. რაც გინდა გააკეთე. მისმინეთ. მათზე კარგი შთაბეჭდილება უნდა მოვახდინოთ, იმიტომ რომ მამა არ არის. ფიქო, გული არ დაგწყდეს. კარგი, ყველაფერს მოვაგვარებთ. ო, აბა მოვაგვარებთ, მაგრამ როგორ? არ ვიცი, ვნახოთ. მიდით. პატარო, გამოიქეცი. მოდი გამოიქეცი. გამოიქეცი. წამოდით. გისმენ. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. კრებისთვის მზად ხარ? მართალი გითხრა არა. რატომ? მზად რატომ არ ხარ? ყველაფერი კარგად იქნება. ღმერთმა ინებოს. ბავშვები მელოდებიან, მერე დაგირეკავ. კარგი, წარმატებები. მადლობა. ძმაო, რამე წინსვლა არის? მითხარი, რაშია საქმე? ეს შენ უნდა გკითხო. და კითხვაზე არაფერი მითხარი. ვინ ტიპია შვილო? ძმაო, გითხარი, ამ საქმესთან კავშირი არ მაქვს. აბა დაკავშირებული ვინ არის, მე? თუ დაკავშირებული არ ხარ, რატომ ზე ხარ? ან იქნებ ბარიშია კავშირში. მუდმივად ვისთანაც ხარ. ბარიში? ბარიში. რომელსაც ყველა იცნობს, მაგრამ არავინ არაფერი არ იცის მასზე. ძმაო, მე ტყუილი არ გაბედო. ვიცი, ერთად მუშაობთ. და სახელოსნოშიც ხშირად მიდიხარ. მიდი, სიმართლე მითხარი და სასჯელს ახლავე შეგიმსუბუქებ. გისმენ. გაწეულ სამსახურს როგორ გადაგიხდი, ბატონო ფიქრი? ღმერთმა წარმატებით გატაროთ. რას ამბობთ? სამადლობელო არაფერია. როგორც არ უნდა იყოს, მეζდი ჩემი ქალიშვილიც არის. ეს ასეა. კარგი დაკეტე დედა. კარგი შვილო. კარებს კეტავ. მოუთმელ ადგილით ძალიან გიხდებათ, ლამაზად გამოიყურება. წამოდი შვილო, წავიდეთ. ბატონო ფიქრი, მეჟდი თქვენი ქალიშვილი არ არის. ამას იმიტომ ვამბობ, რომ დედა შენი კმაყოფილი იყოს. ეს ყველაფერია. ფიქრი, მოდი აქ. აქ მოდი მეთქი. შეჩერდი, გაუშვი. შვილო გაიწიე. არ გავიწევი. შემომხედე, ხელსაც ვერ ახლებ. ვიყურებ და პოლიცია მოვა. დაგიჭერენ და ვერავინ გიშველის. უკან ციხეში ჩაჯდები. ღვთისგულისათვის შვილო, რას ამბობ? ვამბობ, რომ წახვიდე. შვილო, რას აკეთებ? რას აკეთებ? სად მიდიხართ? სად მიდიხართ, მითხარი? მამა. ფიქრისთან ერთად მშობელთა კრებაზე მივდივართ. რა თქვი? გაიგონე? წამოდი მამა ფიქრი. ნუ გამაგიჟე შვილო, იქ რა უნდა გააკეთოს? ღვთისგულისათვის, მამა შენი მე ვარ. მე. მამა მომიკვდა. ოჩახ გოგონი? ზედმეტი არ მოგივიდეს. მოიცადე, შემოგხედავ. შიგნით შევალთ. მორჩილად იჯდები, კარგი? კარგი დაო. კარგი. აბა, ყველაფერს მოვაგვარებთ. წავედით. ფილის. გამარჯობა. ფიქრეთის მდგომარეობის განსახილველად მოვედით. კარგი, მაგრამ ასე არ შეიძლება. ბავშვებმა გარეთ მოიცადონ. თქვენ ორნი დარჩით. კარგი. დავბრძანდით. მაშ ასე. ელის მამა შენი სად არის? მამა ჩემი ქალაქ გარეთ არის. ამ სკოლაში ელიბოლების ბევრ ბავშვს ვასწავლედი, მაგრამ მამა თქვენი ერთხელაც არ მინახავს. ნახე ფელის, ეს წინაზეც გითხარი. ბატონო დირექტორო, ჩვენ ხომ ფიქმეტის წარმომადგენლები ვართ? კი, კარგად ვუვლით. ხედავ. საქმის არსი ასეთია. ფიქმეტს სკოლიდან მალე გარიცხავენ, მაგრამ ეს რომ ოფიციალურად გაკეთდეს, მამამისი უნდა ვნახო, მისი კანონიერი მშობელი. ნუ გააკეთებთ, ძალიან გთხოვთ. ფიქრეთ სკოლა ძალიან უყვარს. რა თქმა უნდა ეყვარება. და ამიტომაც მთელი მსხვერპლი მის გამოა. ბავშვის ყველა მეგობარი იქ არის. თქვენი ქალიშვილით იამაღეთ, ის ძალიან შრომის მოყვარეა და კარგად არის ადაპტირებული. ყველაზე მაღალი ქულები აქვს, მეჟდის შესანიშნავი მომავალი ელოდება. მამიკოს დაემსგავსა. იმ დროის მოსავალს ვიღებთ, როცა ბავშვობაში მისით ძალიან დაკავებულები ვიყავით. თვალს არასდროს ვაშორებდი. არც ერთი წუთი მარტო არ დაგვიტოვებია. როცა დასაძინებლად წვებოდა, დედამისთან ერთად ხელში წიგნებს ვიღებდით და ყოველთვის ვუკითხავდით. ის კი იძინებდა. ბრავო. ნეტავ ყველა მშობელი ასეთი იყოს. ნეტავ. ნეტავ ადრე გამეცანით. ნეტავ. შეხედე შვილო, იძულებული ვარ ოჯახი ჩავრიო. ოფიციალური მეურვე არ ყავთ. ამას სამინისტროს ვაცნობებ. ვიღაცა თქვენით უნდა დაკავდეს, ასე ვერ გაგრძელდება. მაგრამ ბატონო დირექტორო, მისთვის და კი არ ვარ, დედობას ვუწევ. დედაც და მამაც ვარ. თუ სამინისტროს აცნობებთ, ფიქნეთს წაიყვანენ. არ გააკეთოთ, ძალიან გთხოვთ. მაბადიეთ, ვერაფერს გავაკეთებ. მობრძანდით. მაბადიეთ, ჩემო სიცოცხლე დამაგვიანდა. თათბირი არა არ დასრულდა. საქმეები როგორ გაქვს რაჰმეთ? გამარჯობა, გამარჯობათ. გარეში ვარ, ფელისის საქმრო. კეთილი იყოს. უკვე უთხარი? რა უნდა მეთქვა? ბავშვებზე მეურვეობას ჩვენ რო ვიღებთ. მალე დავქორწინდებით და თუ დრო გექნებათ, თქვენც გელოდებით. მოსაწვევებს უკვე ვარიგებთ. როცა საქმეებს მორჩებით, ბავშვზე მეურვეობასაც გავაფორმებთ. ბატონო დირექტორო, სამინისტროს ჩარევა საჭირო არ არის. დავქორწინდებით და ყველა საქმეს მოვაგვარებთ. ძალიან დაგვიანებულია, ასე არ გამოვა. განსაკუთრებით მათემატიკაში ძალიან წინ წაიწია. იმიტომ რომ საღამოობით ერთად მეცადინეობთ. მართლა? რა დაამთავრეთ? არა, ჩემზე საუბარი არ გეს. მნიშვნელოვანი ჩვენი ბავშვები არიან, მათი მომავალი, მათი ბედია მნიშვნელოვანი. ანუ ქუჩაში ბევრი ბავშვი ტყუილად დაყიალავს. რატომ მასწავლებელო? უპასუხისმგებლო მშობლების გამო. ბავშვებს ტოვებენ, ცდილობენ საკუთარი ცხოვრება მოეწყონ. ბავშვები კი ამ ცხოვრებაში ბრძოლობენ. ნახე? დრო არ არის. საჭიროა ფიქმეტთან პროფესიონალმა იმუშაოს. ბატონო დირექტორო, საკლასო დამრიგებელი ყავს. ბოლო შეხვედრის დროს ჩანთაში მკვდარი თაგვი ჩაუდო. ქალს მისი გაგონებაც კი არ უნდა. ბატონო დირექტორო, შეგიძლიათ ცოტა დრო მოგცეთ. ფილის, საკმარისია. ეს ფენერბაჰჩეს 47-48 წლის გუნდია? შუაში ლეგენდარული ჩემპიონი ეფტერია? ფენერბაჰჩეთი ცოტა ავად ვარ. თან გააგრძელეთ, თითქოს აქ არ ვიყო. მოკლედ, სამართლებრივ პროცედურებზე დროს მოგცემთ. 2024 წელს კორეს მიერ გატანილი გოლი თუ გახსოვთ, რა დამავიწყებს. ამ მატჩიდან მაისური მქონდა. რას ამბობ? მართლა? მამა ჩემი ფენერბაჰჩეს ფანი იყო. მართალია არაფერი დარჩენილა, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი მემკვიდრეობა დატოვა. ცნობილი ფეხბურთელის მაისური. თანაც ხელმოწერილი. ხელმოწერილი? დიახ. ბატონო დირექტორო, მოდი ერთი-ერთზე ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა, გთხოვთ. პატარო გარეთ დამელოდე, მე მალე მოვალ. მაშ ასე ბატონო დირექტორო. რა თქვა? ნახოთ. რას გააკეთებს? რამეს ალბათ მოახერხებს. ამ სტადიონზე ფოტო მაქვს. იღებლიანი ყოფილხართ. მე და ამ მატჩზე ყოფილიყავი. ფენერბაჰჩეს სურნელის შეყნოსვა ეს სულ სხვა საქმეა. გარდაცვლილი დიდი ფეხბურთელი იყო. ძალიან დიდი. ბატონო დირექტორო, მაისური რომელზეც გეუბნებოდით, მზად ვარ სკოლა შევწირო. იმას, ვინც იმსახურებს. ვინც ამ ფერებს სული შთაბერა. კიდევ ერთხელ მადლობა და ნახვამდის. რა შეესაქმე? არაფერი, საკითხი უკვე მოგორებულია. როგორ? ეს უკანასკნელად, ჩვილო, უკანასკნელად. უზარმაზარი მადლობა. გაიგე? გაიგე? ახლა უკვე ვალდებული ხარ, ცოლად გამომყვე. საქმე ბავშვების მომავალს ეხება. ესე იგი ბავშვების მომავლისთვის? ასეა. ისევ გაგიმართლა. რეალურად შემეშინდა. მადლობას გიხდით. გაცნობის მოხარული ვიყავი. მეც ასევე. დიდი ხანია ასეთ მშობელს არ შეხვედრილვარ. ვცდილობ საკუთარი შვილის ღირსი ვიყო. მამა? აქ რას აკეთებთ? აბა, გააგდე სკოლიდან. ყველაფერი მოვაგვარეთ. აბა, მე რას გეუბნებოდი? არ გააგდებენ, მეტი საქმე არ აქვთ. აი, შენ კი უფრო ყურადღებით იყავი. ეი, ყვითელთავა. კარგი, მოკლედ თუ არაფერში გჭირდებით, წავედი. შეხვედრამდე. ყურადღებას ნუ მიაქცევ, ხომ გავუმკლავდით? რაჰმეტ. რაჰმეტ, წამოდი. გავარკვიეთ. ფიქრი. ვაიმე დედიკო. ფიქრი, სად გადიხარ? მისმინე ფიქრი? ვალისთვის ფულს ან მანქანას თუ არ დააბრუნებ, ისოდე მოკლავ. ამდენი ფული სად უნდა ვიშოვო? მე რა ვიცი? წადი, თირკმელი გაყიდე. ყველამდე დრო გაქვს. ფული უნდა მოიტანო და თუ არ მოიტან. კარგი, კარგი. Amına kodumun üçkağıtçısı. ღმერთო, მართლა ამდენი ფული საიდან უნდა მოვიტანო? ღმერთო ჩემო. ნაპირზე იარეთ. ასეთი რა უთხარი, უცბად შეიცვალა. მომენტი დავინახე და გადავწყვიტე ამით მესარგებლა. მაკვირვებ. დამავიწყდა მეთქვა. საღამოს თულა ის ქორწილია. შენ არ თქვი რომ ტუფანი ცოლიანია? ხო. ეს გრძელი ისტორიაა. თულა ის დედა რომ გააბედნიერონ, ფიქტიურ ქორწინებას მოუწყობენ. ფიქტიურ ქორწინებას არა? მაგარია. მაშინ მოვალ. რა? თულა იმდან პატიჟა. მაინც ერთად წავალთ. ეგ როგორ? ერთად? ხო. რა სასიამოვნო მოსასმენია, ერთად წავალთ. ერთად წავალთ, მაგრამ სულ ერთად ყოფნას ვერ შევძლებთ. თვითონ გესმის, მეზობლები იქნებიან. პრობლემა არ არის. კარგი, მაშინ მე წავალ. სად? ნიშანთაშში. ერთი სამსახური ვიპოვე. დოკუმენტებს დავიღებ, რეზიუმეს დავტოვებ. გილოცავ, რატომ არ თქვი? თუმცა დრო არ იყო. ზუსტად. გილოცა. საღამოს შევხვდებით. კარგი. შევხვდებით. ფელის. თუმცა კარგი, დაევიწყე. რაღაცის თქმა მინდოდა, მაგრამ მნიშვნელოვანი არ არის. საღამოს ვილაპარაკოთ. კარგი. დროებით. აქ რას აკეთებს? ბარიშ. გისმენთ ბატონო პოლიციელო. საიდან მოდიხარ? Ფილიზისგან? რამე პრობლემაა? ვიცი, მისი ნათესავი არ ხარ. ეს ისტორია თქვენი ურთიერთობის დასამალად მოიგონეთ. კარგი. მერე რა, ანგარიშები უნდა გაბარო? სხვა რაღაცეებიც ვიცი, ბარიშ. მაგალითად ვიცი, ვისთან ძმაკაცობ რა ხვრელებშიც დაძვრები. უკაცრავად ვერ გავიგე? ჯენკი, რომელიც დაიჭირეს, უეჭველი იცნობ. ბოლო დროს ერთმანეთს არ ცელდებით. ჯენკი? ხო, ვიცნობ. თქვენ კი ვინც ჯენკს იცნობს, ყველას ციხეში სვამთ, საინტერესო მეთოდია. მალე მაგ შენი სახლიდან ოქროს საღებავს წავშლე და იმაშინ შენი ბრწყინვალება წავა და ფელისი შენს ნამდვილ ფერს დაინახავს. ნახავ. მორჩი? თორემ ბევრი საქმე მაქვს. მორჩი. კარგი, წარმატებები. ეს როგორ? ეს რას ნიშნავს? ეს გარდაცვლილი მამაჩემის სახსოვარია, ანტიკვარიატი. შეხედე. რა ანტიკვარიატი? ჩვეულებრივი კალაა. რა, ეს კალაა მართლა? ერთი მამას შეხედეთ. ჩემი მოტყუება როგორ შეძლო. ამაში რამდენ ლირას მომცემ? რამდენს გადამიხდი? 10 ლირას. 10? შენ რა მძარცველი ხარ? როგორც გინდა ფიქრი. კარგი, კარგი აიღე. ოღონდ წვრილი ფული მომეცი. ბრმა ვარ. ღვთისგულისათვის დამეხმარეთ. ეგრე რა შეესაქმე? როგორ მიცანი? სუნით გიცანი. აბა, საქმეები წინ მიდის. ქველმოქმედება აქ სადმე არ არის? მოშორდი. რა შეესაქმე? რას აკეთებ? რა იყო მეგობრისთვის ფულის მიცემა არ შეგიძლია? რთული დრო მიდგას. წადი აქედან მოშორდი. თაღლითი ხარ. თაღლითი. სხვა გზა არ არის. ღმერთმა შემინდოს. არ გაინძრე. ხელები აწიე, ფული მომეცი სწრაფად. ფიქრი, შვილო, რას აკეთებ? ფიქრი არ ვარ. ჩქარა ფული მომეცი, სწრაფად. შვილო, ავად გახდები. ეს თავიდან მოიხსენი. დეიდა, ცოტა ფული მაინც მომეცი რა. არა ფული, გაეთრიე. ნამდვილად მომკლავენ. ასე როგორი უნიჭო ყოფილ ვარ. ისინი დამარტყავენ, თავში ჩამცხებენ. მოკლედ ბოლო მომეღო. მომკლავენ და ეგ არის. ფიქრი. ღვინის ფული მომეცი. წადი რა შენი. ვცდილობ სიცოცხლე შევინარჩუნო, შენ ღვინოზე ფიქრობ. რაშია საქმე ფიქრი? რა მოხდა? ჯუნეიდ მომკლავენ. ვინ? მოსო. აქაურები არ არიან. სხვა ქალაქიდან. ერთად მუშაობდით. ხო და რატომ? რისთვის? ფული მოიპარე? არა, მაგრამ მომკლავენ. ნამდვილად მომკლავენ. იქნებ მეც აქ გამთავსდი ჯუნეიდ. აი იქ მეზობელ სკამზე. საბანს გადავიხურავ და მორჩა. მაშინ ვერ მიპოვიან, ხომ ასეა? ძმაო, აქ იმისთვის ვცხოვრობ, რომ ვერ მიპოვონ. რა თქმა უნდა, ვერ შენ ვერ გიპოვიან. და შენ ვის ემალები? ვალებს. კარგი. სახლის კირას, შუქის, გაზის გადასახადს, ვალებს, ცხოვრებას. რა აზრით? წარსულ ცხოვრებას. თავი მოვაჩვენა, რომ დეპრესიისგან მოვკვდი. დეპრესიისგან. ო, დამოსაფლავეს კიდეც. ისე მართლა კარგი ადგილია. სხეული წარსულ ცხოვრებასთან ერთად დამარხეს. მე კი ჩემთვის სულ ახალი ცხოვრება ავაშენე. და ახლა ვაკეთებ ყველაფერს, რაც კი მომინდება. ანუ თავი მოიმკვდარონი არა? ამის დედას. ჯუნეიდ, კაცი ხარ. ნაღდი კაცი ხარ, ნაღდი. ფუ ჯანდაბა, როგორ ყარ ხარ ღმერთო, არალი. ფიკო, მორჩი უკვე. სკოლაში არავის აღარ ურტყა. ძამიკო, თუ ვინმე ცემა გინდა თავი შეიკავე. როცა სახლში მოხვალ ძმებს ურტყი. ანუ კრივით დაკავდით. ო, ასე გააკეთე. ერთი შეხედე ბავშვს როგორ ვზრდი. მამას ყურადღება არ მიაქციო. ყურადღებას ნუ მიაქცევ. ხო, ადამიანი არ არის. რატომ იძაბები? ჩემო შვილებო. მამა? მიდით, მცემეთ. თავი მოაჩვენეთ, რომ ვითომ მომკლეს და ის ხალხი შემეშვება. ისევ რაღაცა ესხვება. ცხვირზე რა გჭირს? არა, არაფერი. უბრალოდ თავით შევასკდი. 20,000 ლირა ვალი აქვს. ადამიანები მოატყუა. 20,000? კარგი. ამას როგორ გავაკეთებთ? სპეციალურად სინამდვილეში ხომ არა? რა იყო მე რა სიკვდილი მინდა? შეხედე, ახლა შენზე ბავშვები ღელავენ. მე რა ვგავარ იმას, ვინც ამას გააკეთებს. შვილო, მინდა რომ რეალურად მომკლავ. ის ადამიანები ხომ ნახე? ადამიანები კი არა, მორები არიან. მათი ნახვა როდის მოასწარე, სახლში მოვიდნენ. სახლში მოვიდნენ და ჩემთვის არაფერი გითქვამს? რატომ უნდა მეთქვა? რას გააკეთებ კიდევ რომ მოვიდნენ? გაბედონ და მოვიდნენ, მაგათ ვაჩვენებ. შენ გაჩუმდი. მამა, მე კი უკვე მეშინია. მეც მეშინია. Abla yapalım და მოდი ასე მოვიქცეთ. ის წავიდეს და მორჩა. ნუ სულ ელაპ. ჩვენ კარგი, მაგრამ ბავშვები, Biz olmadığımız როცა არ ვიქნებით მაშინ რომ მოვიდნენ, her dakika başında ყოველთვის მათ გვერდით ხომ ვერ ვიქნებით? აბა რა უნდა გავაკეთოთ? მორჩა. უბრალოდ ჰალვა მოამზადეთ და მორჩა. და რა თქმა უნდა ეგრევე დაიჯერებენ. Yani böyle ასე არ შეიძლება. მეტი პროფესიონალურობაა საჭირო. ღმერთო, რაზე ვლაპარაკობთ? რაღაც ანეკდოტია. ძმა ტუფანია. ქორწილი დაგვავიწყდა. ძმაო ტუფან, მისმინე ფელეს. ძმა ფიქრი მანდ არის? მოიცადე. გამომართვი. Alo. გისმენ. ძმაო ფიქრი, სად ხარ? Oğlum მე მკითხულობ, მე არ ვარ. Yok de. მორჩი რა, რეგისტრატორი სად არის? სად არის? Ya ben დამავიწყდა. unuttum ya. რას ქვია დაგავიწყდა? კარგი, არ იღელო, საქმე ჩემზეა. არ იღელო. Sen unutma. შენ ხომ არ დაივიწყე მთელი კვირა ლუდით რომ გამემასპინძლდები? უფასოდ. კარგი, არ დამვიწყებია. მიდი ის კაცი მოიყვანე და მორჩა. Tamam tamam. კარგი, ეს ჩემზეა. Daha demin beni ამბობდა მომგალეთო, ახლა ლუდს სიტყავს, თანაც მთელი კვირა. Hadi ben kaçtım. გაფიქეცი. Akşam საღამოს შევხვდებით görüşürüz. და დასაფლავებაზე ვილაპარაკებთ. ეს უკვე ყალშია მომივიდა. მერდი. დედა? აბა როგორია? ლამაზია, სად მიდიხარ? ჩვენ ხომ ქორწილში მივდივართ. ახლა იკითხავ. კრებაზე არ წახვედი, ქორწილში როგორ მიდიხარო? რაღაცით ხომ უნდა დავიწყოთ. Bir yerden başlamam lazım. დედიკო, დარწმუნებული ხარ? Eminim. დარწმუნებული. იქ ბევრი ხალხი ექნება, ხმაური. ვიცი. ეს ვიცი. დედიკო, ვალდებული არ ხარ წახვიდე. მოდი თურქულ ფილმს ერთად ვუყუროთ. Ama Müjde სახლში sen de böyle benim მარტო gibi შენ სრჩები. eve kapanıyorsun. როგორც მე ისე იკეტები. ასეთი ახალგაზრდა ხარ. Hayattan mahrum როგორც მე kalıyorsun. ცხოვრება ჩამორჩი. ჩემი ცხოვრებით კმაყოფილი ვარ, არაფერ ჩამორჩენილ ვარ. O zaman მაშინ ქორწილში bu nikaha gideceksin არ წავალ, tamam mı? კარგი? Hem benim შენ yerime წადი. git. Beni temsil et. ჩემს წარმომადგენლად. კარგი? Bir de onlara ეს გადაეცი. bunu ver. საჩუქარია. Hediye. Hadi şimdi git. ლამაზად ჩაიცვი. მიდი. Güzel bir şeyler giy. Hadi güzelleş. მიდი. Hadi. Müjde. მეჟდი. Özür dilerim. მაპატიე, anneciğim, böyle bir ასეთი anne დედა რომ oldum. მყავარ. დედა, ნუ სულ ელობ. მსოფლიოში ყველაზე კარგი ხარ. Hadi git. მიდი, წადი. Ay. ძალიან ლამაზი ხარ. ახლა ვიტირებ. იტირე, ასე უფრო ბუნებრივი იქნება. დასხედით. Hadi oğlum hadi. მიდი შვილო, მიდი, ჩვენი წესები არ იცი? სტუმრებს შევეგებოთ. დანარჩენები სად არიან? მოვლენ, ყველას დაუძახე. ეზოში ყველა ჭორაობს. მოვიდნენ და ნახონ, მერე დაწყნარდებიან. ოღონდ რეგისტრატორი აქამდე არ მოსულა. მერე? ძმა ფიქრის უნდა მოეძებნა. Ama Tülay თულაი, yani მამა ჩემს არ იცნობ? biliyorsun babamı. Ne diyeyim ben? მეტი რა გითხრა? ნუ მაშინებ. sana? Yanlış adama yanlış. ეს საქმე იმას ჩააბარეთ? საღამო მშვიდობის. გამარჯობა. როგორ იღემილია? კეთილი იყოს. გამარჯობა. აქ ძალიან ლამაზია. ადრე მოვედი არა? არა უშავს. კეთილი იყოს. მადლობა რომ მოხვედი. როგორ შეიძლებოდა დამბატჟეთ? დაო, როგორ ამბობენ? შემდეგი თქვენ ყოფილიყავით. ოღონდ ნამდვილად რა თქმა უნდა. ტუფანთან წავალ და დავბრუნდები. ბარიშ კეთილი იყოს, საქმეები როგორ არის, კარგად? დაო, ჰიკმეტი არ ჩანს. ეგ როგორ? მარკეტში არ იყო? შეუარა, მაგრამ იქიდან არ გამოსულა. თუმცა დიდი დრო გავიდა. მაშინ სად არის? ღმერთო. ღმერთო. მადლობა ჰიკმეტ, ფიცავ დროზე მოხვედი. თუ არა და ვერ მოვასწრებდი. არაფერს ძმაო, ტვირთავიც არ მოვიდა. ეს ბედის ერაა ძმაო. მადლობა. შილო აქ მომეცი. ახალგაზრდა ბიჭი ალბათ მეგობართან სეირნობს. არა, მას არ იცნობ, ასე არ ერთობა. თუ ერთობა გვაფრთხილებს. რაღაცას გეტყვი. თუ ასე ღელა, მოდი ადექი, შეგვიძლია წავიდეთ. დამოდი. არა, დაივიწყე. ვაზვიადებ. მართალს ამბობ, ახალგაზრდა ბიჭია. ზუსტად. აქ მოდი. მიდი, დაიღეთ ბიჭებო. ჰიკმეტ, ცოტა დაისვენე. ფეხი ამიცდა ძმაო, ამიცდა. კარგი, მიდი დაუჩქარეთ ბიჭებო, მიდით. ჰიკმეტ, რა გჭირს ძმაო? ძმაო, უცებ წაიქცა. მიდი წყალი მოიტანე. ჰიკმეტ, წესრიგში ხარ? ჰიკმეტ, ცოტა აზრზე მოდი. მოიცადე წყალი დალია. ფრთხილად. მიდი შვილო, წადი უკვე. არა ძმაო, არა. წადი უკვე, საკმარისი იქნება. წესრიგში ვარ. სამუშაოს მორჩები და წავალ. კარგი, მაშინ ჩემალომა. მოდი ზემო გაყენებთ. შვილო. არავის არაფერი არ დაუტოვე. ყველაფერი გადაჯამე. წამოდი, ისმეთიც წაიყვანე. ღმერთო. მეჟდი, გილოცავთ. მადლობა. ვერ ვერკვევი, დედამ ეს გადმოგცათ. მადლობა. კეთილი იყოს. როგორ ხარ, რაჰმეტ? კარგად. მეც კარგად, მადლობა რომ მკითხე. ის შენი მეგობარი ბიჭი არ მოვიდა? ვინ, ფერზი? ეტყობა სხვა ბიჭებიც გყავს. ალბათ არ ვიცი. არ მყავს, გასაგებია? გეფიცები მეჟდი, ეს საერთოდ არ მაღელვებს. ასე ძალიან იმიტომ მეჭვიანებ, რომ არ გაღელვებს? დავალ, დავჯდები. ფელის, მამა შენი სად არის? საიდან დავიცოდე? შვილო რეგისტრატორი სად არის? შეხედე რომელი საათია. მალე მოვა დედიკო, მალე მოვა. დედას ნუ მეძახი. დამშვიდი წყნარად. დედამ ტოფანი უკვე შეჭამა, უბრალოდ შეჭამა. სად არის? კეთილი იყოს. უკაცრავად დავაგვიანეთ. ბიძია ფიქრი შეიძლება დავილაპარაკოთ. საყვარელო, რაზე უნდა ვილაპარაკოთ? ქორწილი დაიწყო. მაგრამ ეს მნიშვნელოვანია. აბა, რა არის? ეს გამომართვი. გასამართ სადგურზე? ყვავილები იყიდე და სახლში წადი. დედა მარტოა. ასევე აინტერესებს კრებამ როგორ ჩაიარა, შეწუხებულია. მართლა? მოწმეები? მოწმეები. ტოფან, შენი მოწმე სად არის? სელიმ. შვიდად, ყველაფერი წესრიგშია. რა არა სერიოზულობაა. წმინდა მოვალეობა გაკისრია. შენ ხომ მოწმე ხარ? ტუფან, ვერ მოაგვარე. ყალბიც კი, ყალბიც კი. მეტი რამ ექნა? დედამ არ შეამჩნიოს. ბარიშ, ძვირფასო აქ მოდი. მოდი, მოდი. ტუფანი, ჰუსეინის ვაჟი, ყოველგვარი ძალგატანების გარეშე Güneşe bir el ateş ettik bilmedik kendimize ne ettik. Ayakkabımız yırtıktı ama dikenli yolları koşarak geçtik. Ah nerede bizdeki eski neşe? Bile bile daladık ateşe. Kimse tutmadı elimizden, her bela geldi peş peşe. Ay ne güzel. ღმერთო, რა საყვარლები არიან. İyi akşamlar Filiz. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის ბარიშ. საღამო მშვიდობის. ჯემილ კეთილი იყოს, საქმეები როგორ გაქვს? Kardeşim kusura ძმაო მაპატი ახლახანს მოვედი, გილოცავთ. მადლობა. დაგპატიჟე, მაგრამ ვეღარ კითხე, მოსვლა შეგეძლო თუ არა. ყველაფერი ამერია. მოსვლა მხოლოდ ახლა შევძელი, გილოცავ. Hayırlı olsun yenge. Sağ ol canım. მადლობა ძვირფასო. Ya შემთხვევა მოხდა, მანქანა გაიტაცეს და ამით ვიყავი დაკავებული. ჩვენი ქუჩიდან ადამიანები დავაპატიმრე. ვინ იყო? ჯენკი, შენ ალბათ იცნობ. ასაც ვიცოდი. tabii Cenk. მაგრამ ეს ჯენკის დონის საქმე არ არის. ვიღაც დგა მის უკან. ამაში დარწმუნებული ვარ. Ama bulacağım. მალე ვიპოვე, ცოტა დამრჩა. Aferin canım. ოჯახ ჯემილ. Vallahi რამდენიც არ უნდა იყვნენ, ყველა დააპატიმრე. შენთან ვართ. bizim çocuklara bulaşmasın. ოღონდ ჩვენს ბიჭებს არ შეეხონ. Yok yok. არა, არა, არ იღელვო ფელის. კვარტალიდან ყველა მიკრობს გავანადგურებ. ცოტა გადარჩა. Neyse. მაშ ასე, კეთილი საღამო. მადლობა. Tebrik ederim. Mutluluklar yenge. მადლობა. İyi akşamlar. ღამე მშვიდობის. ღამე მშვიდობის. ღამე მშვიდობის. Sen პოლიციელი ყალბ ქორწილში დაპატიჟე? ამაზე არ მიფიქრია. მართალი ხარ. Filiz. ფელის, გისმენ. Konuşmamız. მოდი ვილაპარაკოთ. konuşalım. ვილაპარაკოთ. Burada değil. ოღონდ აქ არა. სად რა გავაკეთოთ? იქ და ვილაპარაკოთ, სადაც მარტოები ვიქნებით. ასე უკეთესი იქნება. ბავშვებს ვერ დავტოვებ. Bilemem ki ben. რახმეტი ხომ აქ არის, არაფერი მოუვათ. Filiz. ელის, Önemli. მენდე, კარგი. კარგი. თულაი, ჩვენ მივდივართ. ნეტავსაც აღიდგნენ. Rahatladım. დავწყნარდი. Yani Şeyma, ალბათონო შეიმა, სკოლაში ყველაფერი რიგზეა. okulda her şey yolunda. სანერვეულო თქვენ ნამდვილად არაფერი გაქვთ. Bir şey yok. Oh çok memnun ძალიან oldum. მოხარული ვარ. Size ne kadar მადლობა, teşekkür რამდენჯერაც etsem არ უნდა გადაგეხადოთ, მაინც ცოტაა. Hayda. აბა რას ამბავთ? Ne oldu რა şimdi? შეესაქმე ქალბატონო შეიმა? Fikri Bey ben ბატონო böyle ne ფიქრი რა olacağım? მჭირს? Yani ანუ ne bileyim, როგორ böyle თქვა? Kızım genç მაშინ kız როცა olurken ჩემი ქალიშვილი onu ახალგაზრდა elinden გოგონა tutup hayatı ტყალიბდება, gösteremeyecek. ხელს ვერ მოვკიდებ და Onu ცხოვრებას böyle ვერ elinden ვაჩვენებ. Tutup dışarı ხელს ვერ çıkartacağım. მოვკიდებ და ქუჩაში ვერ გავიყვან. Yarın bugün მაშინ როცა გათხოვდება, evlendiğinde düğününe მის ქორწილში როგორ წავალ? ბატონო ფიქრი, Sizce ben nasıl თქვენი აზრით როგორი დედა ვარ? Şeyma. ქალბატონო შეიმა, Kendinize haksızlık ფიქრობ საკუთარ თავთან არასამართლიანი ხართ. Siz თქვენ muhteşem. შესანიშნავი დედა ხართ. Yani benim ანუ თქვენნაირი დედა მე რომ ყოლოდა, ახლა ალბათ ჰოლდინგის მფლობელი ვიქნებოდი. და ასევე აზვიადებთ. ეს პრობლემა არ არის. ძალიან მარტივია. ყველაფერს თვითონ მოვაგვარებ, ამაზე არ იღელოთ. Siz მხოლოდ მომენდეთ. kendinize güvenin. Tamam. კარგი? Güveneyim. გენდოთ? Güvenin. მოგენდობით. Güvenin. ნდობა. ნდობა. Şeyma Hanım, ქალბატონო შეიმა, bir საინტერესოა იქნებ ლუდი და მელია. მე მოგიტანთ გვირილიან ჩაის და ლუდს. Kumanda პულტი სად არის? Kumanda şey. პულტი? Kumanda პულტი ალბათ იქ არის. შემოვჯდეთ? რა თქმა უნდა. რაღაცას გეტყვი ფელეს. მეც გეტყვი რაღაცას. ბარიშ, შენი მადლობელი ვარ. ყველაფრისთვის, რაც გააკეთე. ჩემი ძმებისთვის, ჩემთვის, ჩვენთვის. არ ვიცი, საიდან გამოჩნდი. ჩვენი ცხოვრების ცენტრში როგორ მოხვდი, მაგრამ რა კარგია რომ ხარ. და საერთოდ ვინ ვარ, რომ სტამბოლით დავტკბე? 5 წუთიც კი არ გავჩერებულ ვარ. გარშემო არ ვიყურებოდი. დილით გადარბენა, საღამოს გადარბენა. იმასაც კი ვერ ვამჩნევდი დასაძინებლად როდის წვებოდი. ანუ აქამდეც ასეა. მაგრამ შენ ამას უმთქვის საშუალება მომეცი. შენი მადლიერი ვარ. იმისთვის, რომ გვერდით ხარ. იმისთვის, რომ ასეთი ადამიანი ხარ. მოდი ჩემთან. შენ რის თქმას აპირებდი? იმის თქმას, თუ როგორ ძალიან მიყვარხარ. იმას, რომ ძალიან მიყვარხარ. დროებით. ისმენ ბატონო ნეჟდეთ. ვალდევას? კარგი, მადლობა. მადლობა ღამემშვიდობის. İyi akşamlar. კეთილი იყოს შენი მობრძანება ბატონო. საინტერესოა სად გაათენე. იცი, ამ დრომდე სად იყავი? ჰიკმეტ მიპასუხე ძმაო, რახმეტ ნუყვერი და გაიღვიძებს. შენ რა ავად ხარ? არა? ვერ გმართალი ხარ. ჰიკმეტ ბიჭო, რას აკეთებ? ღმერთო რახმეტ ნუყვერი და იგუადგება გთხოვ. გარეთ გამოდი. რა? გამოდი ვილაპარაკოთ, ძმაო დაღლილი ვარ, წამოდი. შენ რა სიცოცხლე მოგვეზრდა? ერთი საკუთარ თავს შეხედე. საერთოდ დაპატარავდი. ისედაც წვრილი იყავი. სკოლაში არ წასულ ხარ. დამ თუ გაიგო იცოდე მე ვერ გიშველი, აზრზე მოდი. ძმაო, ეს დროებით იყო. ფული მოვაგროვე. უკვე ყველაფერი დასრულდა. რა ფული, რაში დაგჭირდა? დაივიწყე ძმაო. ის რასთან არის არა კავშირში? სალაროში ფული აკლდა? ასეა, მისმინე ძმაო, გამიზიარე. ჩუმად. არა, ასე არ არის. საჩუქარს ვუყიდი. თავი იმისთვის დაიტანჯე, რომ მისთვის საჩუქარი გეყიდა? ალბათ უკვე გააღეს მაღაზია. წავალ, საჩუქარს ვუყიდი. ჩასაცმელიც კი არა აქვს. ის კი საჩუქრებს ყიდულობს. რახმეტ, ჰიკმეტ, ბიჭებო, ადექით. ძმები არ არიან დაო. როგორ არ არიან? დილაუთენია სად წავიდნენ? მე საიდან უნდა ვიცოდე? კარგი, წადი ხელპირი დაიბანე. ქერას დაო ჩაიდანი დაადგე. რა შეასაქმე დღეს ადრე მოსულ ხარ? ეს დღეც დამდგარა. დღეს მამა თქვენი უფლის წყალობას შეუერთდება. ღმერთო დაგვიფარე. მოდით, მამიკოსთვის ჩაი დაასხით. თქვენთან ერთად ჩაი მინდა უკანასკნელად დავლიო. საქმეები როგორ არის? ჩაარტყი ხელი. ფრთხილად, ფრთხილად. მიდი, ახლა ამხელეთ. ეს რა არის? საშინლად ყარს. ეს რა არის? უკვე კაცი გამხდარ ხარ. ჩაარტყი ხელი. ორივე ხელი. მიდი ორივე. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დილიდან სად იყავით? სუფთა ჰაერზე გავედი. აი როგორ თურმე, თბილი ლოგინი მიატოვეთ და სასაირნოდ წახვედით? ჰიკმეტი ღამე სად იყო? მეგობრებთან, კითხე. არაფერი არ არის. ასე მითხრა. ვნახოთ, მალე გავიგებთ. წარმატებულად გძმაო. ეთელი იყო შენი მობრძანება ჰიკმეტ. ნახვის მოხარული ვარ. კოლია ხომ არ გაგიყიდავს? დევს, იყიდი? რადგან მკითხულობ, ყიდულობ. ნუ მებრაზდები ჩემო კარგო. აი, აქ არის. ძმაო, აი ფული. ლამაზად შემიხვიე. ოჰო, რა თქმა უნდა. გოგონა ვინ არის ჰიკმეტ? სკოლიდან არის? ო, ძმაო, სკოლიდან. მისმინე, ასეთ ახალგაზრდა ასაკში ძალიან ადრე ნუ დაუახლოვდები. პატარა ხარ. გაერთე ისე ამოვნა ცხოვრება გაატარე. ძმაო კაზიმ, მერტო შეფუთე და წავალ. კარგი. მადლობა ძმაო. ყოველივე კარგი, წარმატებები. თულაი. რა ფიქტიური დასაფლავება მით უმეტეს შაბათს. ველის მოწარაზე დაგვეხმარა. ო, დაგვექორწინა. ჩვენ კი უნდა დავასაფლავოთ. გოგო, ამ ფიქრისთან დავტოვოთ? დავეხმაროთ, ნუ ბუზღუნებ, წამოდი. მამა, ხომ არაფერი მოგევა? უმციკლო პეპელასავით ვარ. ფიქო, კარი. გამარჯობა. კეთილი იყოს. მადლობა. გემრიელად მიირთვით. ჩაი დაგიდგათ? არა, მე არ მინდა. კაფის გასახსნელად წავალ. ძმაო ფიქრი, როგორ ხარ? ჩვენ მზად ვართ, წავიდეთ? ბავშვებისთან დასწრებით არა. კარგი, ასეთი რა ვთქვი. კარგი, მე წავედი, თუ რამეა გამაგებინეთ. ალვა გააკეთე და მერე სახლში წადი. კარგი, არ იღელვო. ამის გაკეთებას შევძლებთ? რა თქმა უნდა გავაკეთებთ. მე აქ ვარ, ნუ ღელა. არ დაიძაბო. და ღმერთი იყოს შენი თქმაყოფილი. მადლობა ძმაო. მეგონა გაიჭედე. ვიფიქრე ბოლო მოგვეღო. ილოცე რომ სამხელე ვერ იპოვეს. ძველი საქმიდან არის ანაბეჭდები აღმოაჩინეს, მაგრამ დიდხანს მაინც ვერ გააჩერებენ. ასე ადვოკატი ამბობს, ღმერთმა ქნას. კარგი აღმოჩნდა და ღმერთი მისი თქმაყოფილი იყოს. ეს შენთვის გაკვეთილი იყოს. ახლა ამ საქმეს მივატოვებთ თუ არა ეს მხოლოდ ღმერთმა იცის. ყოველ დღეს შენს გადარჩენას არ ვაპირებ. დროებით მაინც. შენ რა სულ გაგიჯდი? იცი ჯემილი როგორ ჩამოგვეკიდა? შენი ჩასმა უნდოდა. ისევ დროზე ლაპარაკობს. ეზოში ჩამოხსენ. აქაურობას მოერიდე, თვალებში არ მოხვდა. კარგი ძმაო. ჰალვის პროდუქტები მოვიტანე სამზარეულოშია. ჩემი ხალვა? იმდენი გააკეთეთ, რომ ჩვენც ვჯამოთ. როგორ ჩქარობ? მისმინეთ, რაღაცას ვიტყვი. უბრალოდ ვკითხულობ. აქ არც ერთი ნორმალური დღე არ გვექნება? ეგ როგორ? ერთი დღე მაინც როდის მექნება, როცა გულის შეტევას არ მიუახლოვდები. ო, ნახე ვის კითხო რა. ო, ხო. ლოდინი დიდხანს მოგიწევს. ბიძია ფიქრი უნდა მოგამზადოთ. როგორ მოამზადოთ? ხალხი როცა მოვა შიგნით შემოვლენ, მის ნახვას მოისურვებენ. უნდა მოამზადოთ. ალვას არ შევჭამთ? მის ჭამას როგორ აპირებ? მოდი ბიძია ფიქრი მოგამზადებთ. კარგი, წავიდეთ. რომელ ოთახში მოკვდები? ჰიკმეტ, დასვენების დღე გაქვს, აქ რას აკეთებ? დილამშვიდობის. მაპატიე დილამშვიდობის. რა შეესაქმე სახლისთვის რა მოგჭირდება? არა. შენთვის რაღაც მოვიტანე. მოგცემ და წავალ. ჩემთვის? ეს რა არის? ის, რაც შენ გეკუთვნის. ჰიკმეტ, არ მინდოდა სხვებს შემოეკიდათ. ეს ხომ დედა შენი სახსოვარია. კი, მაგრამ ჩემგან საჯუქრად თუ მიიღებ. ჰიკმეტ მიღება არ შემიძლია. უკან მიუტანე, შენი ფული წამოიღე. კარგი? უკან ვერ მივიტან. ეს შენია. ჰიკმეტ არ მივიღებ. რატომ? თუ ასმისი გეშინია, მაშინ მე დაველაპარაკები. ეს არ გააკეთო. შეგიძლია გამიკეთო. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ჰიკმეტ. მართლა ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ლამაზია. როგორც ადრე. მაშინ წავალ. კარგი. შევხვდებით. შევხვდებით. ნახე რას ვაკეთებთ. მამა ღვთისგულისათვის, ეს მომეცი. ფრთხილად დანამიჭირავს. წარმოიდგინეთ, რომ სერიალი ან ფილმია, თავის როლს თამაშობს. უკაცრავად, მაგრამ წარმოდგენა არ შემეძლია, განსაკუთრებით ასეთი სახის. ძველი ხომ არ არის? მომისმენეთ, დარწმუნებულები ხართ, რომ ეს ასე კეთდება. რა თქმა უნდა, დარწმუნებულები ვართ. ნახეთ, კარგად გამოგვივიდა. შეწვით? სუნი არ მცემს. ალვაზე ვამბობ. ხომ შევჯამთ? ნუ ღარ ლაპარაკობ, კარგი, შეჯამ. მე მზად ვარ. მზად ხარ. ბიძია ფიქრი, ლეგენდა ხარ. იუსუფ, ეს გამომართვი. ბატონებო, რა შეა საქმე? ფიქრის ვიძებ, სად არის? ვიცი, აქ ერთობა ხოლმე. არ თქვა, რომ არ გინახავს. და ჩვენც ნუ მოგვაცდენ, მიდი ძმაო. თქვი მეგობარო, სად არის? ძმა ფიქრი დავკარგეთ. დაკარგეთ? არა, აღარ არის. მოკვდა. გარდაიცვალა. კარგი რა. გუშინ მოულოდნელად გული გაუჩერდა. მოკვდა. ვეუბნებოდით, ვეხოცებოდით ძმაო, არ გინდა, არ დალიო თქო, მაგრამ გულმა ვეღარ გაუძლო. რას ვიზამთ? ღმერთმა შეუნდოს. ვასულელებს, იტყუება. ფიქრის იცავს. ბატონებო, ღვთისგულისათვის, მიცვალებულის მიმართ პატივისცემა გამოხატეთ. 6 ობოლი ბავშვი დარჩა. დაიდანჯნენ. თუ არ გჯერათ, მაშინ სახლში მიდით. შემომხედე? თუ გვატყუებ ამ კაფეს თავზე დაგამხობ. წამოდი. მიდი იტირე. ასე გააკეთე, ასე. შეწყვიტე, ისმო. ჩემო ლამაზო, ლამაზია. კარგი აბა შენ? კარგი, კარგი. 1, 2 და 3 წავიდა, ყველამ ერთად. აი ასე. ეს არ გააფუჭოთ. როცა გეტყვით, ტირი ხართ, კარგი? მაგარია. თულაი, ეს ტიპები თქვენსკენ წამოვიდნენ. კარგი, შენ წადი, რაც უნდა ის უქნიათ. კარგი, როცა მოვრჩები, მოვალ. კარგი. კარგი, საყვარელო, არ ბიჭდები, მიდი დროებით. მიდი. მოდიან, მოდიან, მოდიან. კარგი, მოვიდნენ. თულაი, სახლში წადი, პრობლემებს ნუ შეიქმნე, მიდი. მოსულელობამდე ხალხთან მარტოებს დაგტოვებთ? მიდი იტირეთ. პანიკის გარეშე მოვიდნენ. მოვიდნენ? იტირეთ, მიდით. ბავშვებმა იმოქმედეს. კარგი, გააგრძელე. ხო, აი ასე, მიდი. აბა, გააგრძელეთ. მობრძანდით. ფიქრის სანახავად მოვედით. მამა. რა გინდათ? მამამისი მოკვდა. მართლა? ხო. დაიკო ვინ არიან? მამას მეგობრები. როდის გარდაიცვალა? გუშინ ღამით. ამ დილით. ხო, ძმაო, დილისკენ. უბედურებისგან არ ვიცი რას ვლაპარაკობ. გეფიცები, მამა პირველად მიკვდება. გვამი შიგნით არის? ხო, აი ასე წევს, ვფიცავ. მაშინ უკანასკნელად შევხედავთ, ძალიან გვიყვარდა. რა თქმა უნდა, მობრძანდით. შემობრძანდით. მობრძანდით. ჩვენი სამზიმარი მიიღეთ. მადლობა ძმაო. ვიზიარებთ. ნუ ნაღლობ სულო ჩემო. ეს დღეები ჩაივლის. ამ ცხოვრებაში რას არ ვნახავთ? კლდესავით მამა წავიდა. ძმაო მუსტაფა ცუდად ვარ, წავიდეთ უკვე. მოიცადე უფროს და ურეკავ. მისმინე. ძმაო ფიქრის სახლში ვართ. ფიქრი მოკვდა. ამბობენ გულის შეტევაო. მართლა ბავშვები დატანჯულები არიან, ტირიან. გვამი ჩვენც ვნახეთ. და ღმერთმა ცოდვაში ჩაუთვალოს. თუ გინდათ იც მოვაჭრი და მოგიტან. კარგი ძმაო. კიდევ ერთხელ გისამძიმრებთ. ჰალვა მაინც გეჭამათ. რა იყო? აი ასე, გაჩუმდით. მამა, წავიდნენ. მამა. მამა, ადექი, წავიდნენ. დეო. მამა არ ინძრევა. მამა. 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 კარგი რომ არ განძრეულიყო, გრძილის წამალი მივეცი. არ იდარდოთ. რატომ არ თქვი, კინაღამ ცუდად გავხდი? არ ვიცი. რახმეთ გაუხსენი და მოაცილე. ასე. შენ არა, შენმა ძმამ. მიდით. გისმენ. სალამე ფელეს, როგორ ხარ? კარგად შენ? კარგად, მომზადე სასაუზმო წაგიყვან. ბარიშ, დღეს ძალიან რთული დღე მაქვს. წადი. ერთი წამით ბარიშ. როგორ წავიდე, მამა უგონოდ არის, ბავშვები ნერვიულობენ. აქ მე დავრჩები, ბავშვები გაისეირნებენ. რა ვერ ხედავ? კერასი ძალიან ცუდად გახდა, მიდი. ბარიშ, ამჯერად ბავშვებს ვერ დავტოვებ. მოდი სხვა დროს იყოს. მომზადე 5 წუთში გამოგივლეთ. კარგი. მიდი, მოემზადეთ. ძმაო, ჯარი გააღე ზია ვარ. რა შეესაქმე? არაფერი ძმაო, მოსანახულებლად მოვედი. შემოდი. მაინც მალე გამოსულ ხარ. ო, ასე გამოვიდა. ვიპოვე იმას, ვინც ჩამიშვა და შურს ვიძიებ. რა იყო, რას მომშტერები ხარ? ძმაო, იქნებ ვარიშმა გააკეთა. იქნებ მან ჩაგვიშვა. შვილო, რას ლაპარაკობ? თვითონ გამომიყვანა. ამიტომაც ვამბობ, ჯერ ჩაგსვა, მერე გამოგიყვანა. ჩვენს თვალწინ გაიზარდა. რაებს მეუბნები? ასეთი ისტორიები ვიცით. ჯერ ბანდას ანადგურებს, მერე ყველაზე აცხადებს, ადგილს ისუფთავებს. გაიგე ახლა? ახლა თვითონ ჩაგსვა, თვითონე გამოგიყვანა. უფრო ჭკვიანი იყავი, არ შეცდე. ფრთხილად მოიქეცი. ეს შენთვის გაკვეთილი იქნება. ახლა ამ საქმეებს შეეშვები. ერთი ღმერთმა იცის, რა შეიძლება დაგემართოს. აბა, მიხვდი? მაგრად მოგვატყუეს. მე კი სულ ელივით მადლობებს უხდიდი. რა თქმა უნდა, მან ჩაგვიშვა. რა თქმა უნდა, ეს ბარიშია. კიდევ შეეძლო, მაგრამ ამას არ შევარჩენ. აი, ამასაც ნახავ. რის გაკეთებას აპირებ. ფრთხილად ვიქცეოდი, მაგრამ საქმეები შეიცვალა. რადგან კატათა გუბანას გვეთამაშება, მაშინ მეც იგივეს გავაკეთებ. ამას არ შევარჩენ. აი, ნახავ. დიდი მადლობა, ძალიან დამეხმარა. ეს ბავშვებისთვისაც სასარგებლო იქნება. დაო, საჭირო ოთახში მინდა. მერე წადი. არ ვიცი სად არის. რამდენი წლის ხარ? წადი, ვინმეს კითხე, გეტყვიან. მე მიგიყვან, წამოდი. არა საკეთებ, შეეშვი. ძამიკო რა გააკეთე? დაო, სულ ხელსახოცს მოვიდა. სული ხელსახოცით არ შეიძლება ადექი ძმაო. მოდი, წამოდი, წამოდი. გამოიქეცი. წამოდი. დღეს მოსვლა გინდოდა, ძალიან მენატრები. მიყვარხარ. აილა. წამოდი ძამიკო. არა საკეთებ ქერას. დაო, მომეცი. რა იყო დაო?